Batums Germaniiden 54 კაციანი დელეგაცია ეწვია. ვიზიტი ბრანდენბურგ საქართველოს საზოგადოების დაარსებიდან 20 წლის იუბილეს უკავშირდებოდა. საზოგადოების თავმჯდომარეს უმასპინძლა უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე. პავლე შპეტიშვილმა და ავთანდილ ბერიძემ ერთობლივად განხორციელებული და განსახორციელებელი პროექტები განიხილეს. შეხვედრის ბოლოს საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემ სტუმარ სამახსოვრო საჩუქარი გადასცა. ბრანდენბურგ საქართველოს საზოგადოება 2000 წელია რეგიონების ურთიერთობის მავებას ემსახურება. ისაუბრეთ როგორც წარსულ პროექტებზე, ასევე ჩვენი საზოგადოების საქმიანობის 20 წლის თავი იყო საიუბილეო წელი და ამასთან დაგეგმილი იყო ეს შეხვედრები. ახალგაზრდული შეხვედრები ჰქონდა ჩვენ. როგორც გერმანიაში, ასევე ახლა ბათუმში ჩამოსული ვართ 56 ბავშვი. მათ შორის 4 ჯგუფია ფეხბურთელების, მუსიკოსების, სკოლის გიმნაზიის მოსწავლეები და ვისაუბრეთ კიდევ მეორე წლისთვის დაგეგმილ პროექტებზე. ძირითადი თემა იქნება კულტურა, სპორტი და დამატებით კიდე ალბათ განათლების სისტემაზე შევეხებით. განსაკუთრებული თხოვნა იყო ჩემგან, რომ ძველი პროექტები, რომლებიც ჯერ კიდე არ არის განხორციელებული, პროექტებს დაუბრუნდნენ და განახორციელებენ. ფედერალებაში მაქვს პროფესიული სწავლების ცენტრის გახსნა, ენების ცენტრის გახსნა. აი ეს პროექტები ჩვენ ახილული გვაქვს და მომავლის პროექტებში ვთხოვე ხულოს სახელმწიფო დრამატული თეატრის გასროლების მხარდაჭერა გერმანიაში, სადაც შერჩეულია უკვე დარბაზი, შერჩეულია ბევრი რამ გაკეთებული არის და დარჩენილი არის რაღაც საკითხები, რომელიც ბატონ პავლეს დახმარებით შეიძლება გადაწყდეს. Да, ვისაუბრეთ იმაზე, რომ ეს ჩვენი კავშირები უნდა გაძლიერდეს და ერთიერთ თანადგომით გაცილებით მეტის გაკეთება შეიძლება.